맵 앞으로 어린이 그거 글래시 렛게 거기에서 또 배웠어 나라면 재미있게 알아주셨다면 수스카이드비야 라이크다 잘다미 라이크비야 먹을래 가다오댓 넘버 1-0 ძალიან ბევრი ხანი ველოდი ამ დღეს რომ უნდა გადამიღო ეს ჩემი სახე და მოვიდა დრო რომ გადავიღე რა ხა ოდა ნუ შეჩერდები წინა და მალაიკა წინა და მასკრაიბეთ აი კომენტები კი უეჭველა კომენტები თან ფაქტაზე ერთი ვიკი მწეს არა მე ზარაწია ხო ლუკა გეიმინგ 1-2-3 ლუკა გეიმინგ რა შეიძლება თქვენ თუ მიყურებთ ახლა ყველა ისა მე მგონი და ლაიქები მადლობას გიხდით ამნაირად მასობით გპირდებით 10 სუბსკრაიბერებზე თუ არ ან 200 ან 100 ვაფშე 100 გინდა 20 იყოს 20 სუბსკრაიბერზე. უავა. ყველაზე დიდ საჩუქერს გვირდებით. პული არა. თუ უნდა გამიგერიცხოთ თქვენ, უკან 20 სუბსკრაიბერზე ავი, ან უკანეთან 100. აი გვირდებით თუ ან ლაიქს. აი ვაჟი უყურეთ ბევრი რა ჩემ ვიდეოს, იმიტომ რომ მოვიწყნე მეც რა. იმიტომ გავს თქვენთვის დახსენე მე YouTube-ი. კანტურს გავხსენე მე. ამიტომ მე თქვენ წერდებით. არა სხვა. თქვენ ეცეთ აბა კომენტარი უეჭველი.